Tbilisi skuela skolashi aprilidan sportuli moednebi da darbazebi moeqoba initsiativa meriisa da gaantlebis saministros ekutnis shetakhmeba ofitsialurad dges gaformda proektistvis munitsipalitetis byudzhetidan 5 milioni lari unda gamoiqos. Და მეცნიერების სამინისტრო და ქალაქ თბილისის მერიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ის 5 მილიონი, რომელიც არის გამოყოფილი ქალაქ თბილისის სკოლების ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებისთვის, იქნება მიმართული ზუსტად სპორტის ინფრასტრუქტურის განვითარებაზე სკოლებში. რის შედეგად ჩვენ მივიღებთ, რომ ყველა სკოლას თბილისის ექნება ან გარემონტებული ფიზკულტურის დარბაზი, სპორტის დარბაზი, ან ახალი აშენებული სპორტული